ჩვენი ასტროლოგიური პროგნოზი, კვირის ასტროლოგიური პროგნოზი უნდა გადავხედოთ, რა თქმა უნდა და მე არ ვიცი დაინახეთ თუ არა კადრში, რომ ქეთი ოდიშელი გვყავს დღეს სტუმრად. ქეთი დილაშა. ოდიშელი. ოდიშელი. ქეთი ოდიშელი, ანუ რაღაცა ევროპული წარმომავლობა არის. პროცესი ასტროლოგიურად მაინც. ქეთი, როგორი ამბები გვაქვს? რაღაცა ძალიან მხიარულები ვართ და გვაქვს ამის საფუძველი. ეს დაბნელებას ვამთავრებთ, როგორც ვთქვი. დაბნელებას ვასრულებთ ახლა დერეფანი სრულდება ზუსტად, თუმცა დერეფნამდე დღეს გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ღამე, ესეთი ჯადოქრების და კუდიანების. ყველა ქალბატონი გარკვეულწილად ხო კუდიანია და შესაბამისად. შეიძლება რომ აღნიშნოს დაზდებს ბაჩო, სულ გონია რომ კუდია ეს. კი და ძალიან ისეთი ფესვები აქვს ამ ტრადიციას. ბელთაინი ნათობის ცეცხლი, ესე ღმერთების ცეცხლსაც ეძახდნენ და პირველ რიგში თან რახან დაბნელება მოდის, ნახეთ, სიმბოლურად ხო ყველაფერი ბნელდება, ანუ ცეცხლის სინათლის დეფიციტი, ამიტომ დღეიდანვე ძალიან კარგია ცეცხლის ელემენტი შევიტანოთ, იმიტომ რომ ამ ღამეს ეწყობოდა ხოლმე ჭია გოგონება. ზუსტად ეს ტრადიციას ხო რამდენჯერმე ხო ხდებოდა და ერთ-ერთი აი ძალიან მნიშვნელოვანი ეს იყო. პატარა კოცონი რომ დავანთოთ ეს შეიძლება ძალიან კარგი იქნება, კი. და ორი ხანძარი არ გავაჩინოთ, იმიტომ რომ ტენდენცია ამის არის. და ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ. პირველ რიგში რა თქმა უნდა იწება ყველაფერი წმენდით და დასუფთავებით, თუმცა არა მარტო გარემოსი, რა თქმა უნდა პირველ რიგში ფიზიკური სივრცით. მე უკვე ჩვენ გონებას პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს დაბნელება გვაქვს მურიელის ზოდიაქოს ნიშანში, შესაბამისად ეს წმენდები პირველ რიგში ფსიქოლოგიურ ასპექტს მოიცავს, რა თქმა უნდა, და ამიტომ ჩვენი გონებით დავიწყოთ, აი გამოვემშვიდობოთ ყველანაირ წყენებს. ანუ დღეს ხამე რომ დავწვევით, დღეს დავიწყოთ და ხუთამდე გავაგრძელოთ, ასე რა თქმა უნდა, გამოვემშვიდობოთ ყველაფერს, მავნე ჩვევებთან სამუშაოთ, ბრწყინვალე პერიოდია და ყოველ დღე კარგი იქნება თუ დავანთებთ სანთელს. ნახეთ რა საინტერესოდ ხდება ხოლმე კიდე. აი ეს წარმართული, ასე ვთქვა, დღესასწაულები ძალიან კარგად ჩანაცვლდება ხოლმე მე ქრისტიანულიც და აი იყო ესეთი წმინდა ვალპურგა, კათოლიკური სამყაროს წარმომადგენელი, მაგრამ მაინც რომლის სახითაც მე უკვე გაკეთილშობილება ხდება ხოლმე ერთგვარად აი იმ რაღაცა წარმართული ტრადიციების და ძალიან კარგია უკვე ამ დროს აი ნაყოფიერებას ქორწინდებოდნენ მაგალითად ამ ღამეს, ძალიან კარგი ესეთი ტრადიციები ქონდა. ხო, რაც შეეხება დაბნელების ფონდს, თითოეული ზოდიაქოს ნიშნისთვის ალბათ აინტერესებს და საინტერესოა და პირველ რიგში აი წინა სიუჟეტი ძალიან საინტერესო იყო მხატვარზე და პირველ რიგში ეს კურო მორიელის ღერძი არის ეს დაბნელება და ნახეთ რა ხდება. ძირითადად აი ფორმებთან, მხატვრობასთან შეეხება ვისაც აქვს, ყოველთვის აქვს ხოლმე მეტნაკლებად კურო ზოდიაქოს ნიშნის გავლენა. შესაბამისად ესეთი მარტივი რიტუალი ვთქვათ ამ დაბნელების პირას, ძალიან კარგი იქნება თუ ფურცელზე გამოვემშვიდობებით დავწერთ ჩვენს ყველა ტკივილს, ყველა რაღაც წარუმატებლობას, ამ ფურცელს შემდეგ დავწოვთ, ერთგვარი ტრანსფორმაციის ენერგია ხდება, ანუ ესეთი პროცესი არის ტრანსფორმაციული, კი, რაც უსიამოვნებებია, ხო? და მე უკვე ამ შემთხვევაში სიტყვებთან კი არ მუშაობთ და ვერბალური მაგია კი არა, ფორმებთან, ანუ შეგვიძლია ფერადი ფანქრები მოვიშველიოთ ან კალმები და დავხატოთ ან რაღაც სიმბოლო ან ყველაფერი ის, რაც ჩვენ წარმოსახვაში მოვა, პრინციპში არ აუცილებელი რომ ხატვარი ვიყოთ და ჩავდოთ ის მაქსიმალურად ის ჩვენი სურვილები, კი, აუცილებლად, მაგალითად მზეში შეიძლება ყველაფერი ჩავდომე, ხო? და ეს მზე იყოს სიმბოლიზაცია ჩემი ბედნიერების, ახალი ცხოვრების დაწყების. აი ესე გვარად კარგი იქნება თუ რაღაცა ესე ჩვენი ნახატით და მე რო კონდეს ეს ნახატი, ანუ რაღაც ენერგიას ჩავდე. თქვა თუ რაც არასასიამოვნო იყო, სად მიმაქვს ეს ჩამოწერა? ამას დავწერთ. დავწვავთ. აა, დავწვავთ. კიდე ფერფლად ვაქცევთ მე, ანუ და გაიწობა. კი, წყალში გავაუმეველებ. ამას დავხატავთ. ჩვენ სურვილებს ჩავდებთ ამ კონკრეტულ ნახატში და ამას შევინახავთ. უკვე აი დაბნელების მერე ეს ჩარჩე შეგვიძლია გავაკეთოთ ამას ყველაფერს. დღესაც 5-მდე შეგვიძლია გავაკეთოთ. 5 მაისამდე, ხო? 5 მაისამდე. ზოგადად ფონს რაც შეეხება რთულია ნამდვილად 15 რიცხვამდე მეტნაკლებად, იმიტომ რომ გონების მართველი პლანეტაც ცოტა უკუღმართია და რაღაც კომუნიკაციებში აგრესიული ფონი არის. ასევე კარგი იქნება თუ გავითვალისწინებთ მასიური თავშეყრის ადგილებს უნდა მოვერიდოთ ხოლმე ეს დროს, იმიტომ რომ იქაც რაღაც გარკვეული
პრობლემების წარმოქმნის, აგრესიული მუხის გავრცელების ალბათობაც ძლიერია. აი, დავიწყოთ მაშინ თითეული ზოდიაქოს ნიშნისთვის. დავიწყოთ ვერძები. ნუ აქვთ პრეტენზია, რომ პირველები არიან და დავიწყოთ მათ. კი, ასეც არის, უნდა კონდეს კიდეც, იმიტომ რომ პირველად ის რისკავს სამყაროში, რომ შემოვიდა სამ ნიშნით. რისკა და შემოვიდა და ეგ არის. კი, ვერძებისთვის დავიწყოთ იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად ეს კრიზისების პერიოდი დაიწყო, რომ კრიზისი აი ძალიან მიყვარს ჩინური ორი იეროგლიფი განასახიერებს სიტყვა კრიზისი და ერთი არის საშუალება, მეორე არის რაღაც სირთულე, ხო? ანუ ყოველთვის გვაძლევს საშუალებას, რომ რაღაცა მივიყვანოთ ბოლომდე, რომ რაღაცა ახალი დავიწყოთ. ახალ პოტენციალს გვაძლევს. ამიტომ ეს კრიზისული პერიოდი ერთგვარად შეგვიძლია კარგი წამოწყებების პერიოდად ვაქციოთ და ვერძებს განსაკუთრებით დაეტყობათ ეს, იმიტომ რომ ცხოვრებაში რაღაც მნიშვნელოვანი კრიზისების პერიოდი შეიძლება დახურონ, შეიძლება დაასრულონ და ამგვარად ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდის წინაშე არიან, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებამ შეიძლება მოუწიოთ. და პირველ რიგში ვერძებს და მე ყველა დანარჩენს ვთხოვი და მოუწოდებ ყველა დანარჩენს ფინანსურ ოპერაციებთან ცოტა სიფრთხილე გამოიჩინონ ამ პერიოდში, იმიტომ რომ ეს ღერძი ზოგადად მოიცავს აი ამ ფინანსურ კი არა მარტო ხუთამდე, ანუ მეც გრძელდება ფონი, ამიტომ დაკურვებით, ყურადღებით და მაინც და მაინც ფინანსური ოპერაციებისთვის, ყოველ შემთხვევაში 15-მდე მაინც ვეცადოთ, რომ ისეთი არ გქონდეს რაღაც. ცოტა შემოინახე ხა 15-მდე, კი. კი. ხო, მე კუროს ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებს რაც შეეხება, აი ძალიან მნიშვნელოვანია მორიელებისთვის, კურვებისთვის, ლომებისთვის და მერწყულებისთვის ეს პერიოდი. განსაკუთრებით მათთვის, ვინც შუა პერიოდში არიან დაბადებული, ხო? და გაცილებით უფრო 10 შუა პერიოდი არ არის, ანუ 20-დან ხო იწყება დაახლოებით 21-22-დან და გადათვალეთ ანუ შუა პერიოდი დაახლოებით 2-დან 8 რიცხვამდე დაბადებულებს უწევს ხოლმე როგორც წესი ამ პერიოდში და აი უფრო ყურადსაღები იქნება ეს და გამოხატული ფონი აი ამ ზოდიაქოს ნიშნებისთვის, რომელიც დავასახელეთ. ესე იგი, კუროს ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებისთვის აქტუალური არის პატარა კრიზისები პირაცა სიყვარულო ფრონტზე. ოღონდ ეს კრიზისები იქნება ერთგვარი ფუნდამენტი შეიძლება ჩაიყაროს და რაღაცები დასტაბილურდეს, მაგრამ რაღაც სირთულეებს გვერდს ვერ აუვლით. შემდეგ გადავედით უკვე ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებს და ტყუპებისთვის ზოგადად ჰაერის წარმომადგენლები არიან და მათთვის იშვიათად რომ ეს დრამატული პერიოდი იყოს ხოლმე, მაგრამ მაინც ამ პერიოდში მოუწოდებდი რომ უფრო მეტად ყურადღება მიაქციონ ჯანმრთელობას და აი ბალდებულებებზე და თუნდაც რუტინაში, რაღაც ძალიან უსიამოვნო თემაა მათთვის, მაგრამ აი ეს პასუხისმგებლობის გრძნობა არ დაკარგონ, იმიტომ რომ აი ზუსტად ამ სფეროს შეეხება ეს. ცოტა ჩამოვიდნენ მიწაზე. ხო. ამავე დროს მინდა აღნიშნო, რომ თითოეული ზოდიაქოს ნიშნისთვის ძალიან კარგი არის მიწასთან მუშაობა ნებისმიერი ფორმით. მცენარეები იქნება პირდაპირი გაგებით მიწასთან თუ სხვა. და ტყუპებისთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ რეალურად დედა მიწისგან ვიღებთ ენერგიას ჩვენ და მათ ახლა ჯანმრთელობა და ენერგოტონუსი რახან დაქვეითებული აქვს ძალიან გამოვარდებს. შემდეგი გადავედით ახლა კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებზე და კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნისთვის მიუხედავად იმისა, რომ ძირითადად ესეთი ციკლი დამთავრდა სირთულეების და მიუხედავად იმისა, რომ მეტნაკლებად უკეთესობა აქვს წყლის და მიწის სტიქიის წარმომადგენლებს, მაინც ყურადღება მიაქციონ განსაკუთრებით ბავშვებს, განსაკუთრებით პატარებს, იმიტომ რომ ამ დროს შეიძლება გარკვეული გართულებები რაღაც სირთულეები თუნდაც ჯანმრთელობის კუთხით, პატარების ჯანმრთელობის კუთხით იყოს ტენდენცია არის ყოველ შემთხვევაში და აი რაღაც პატარა ნერვიულობა არ კონდეთ, აიბიდებენ თავიდან. გარდა ამისა, შემოქმედებითი ენერგია და შემოქმედებითი პოტენციალი ზენიტში აღწევთ. თუ კერჩხიბები ხატავენ, ბრწყინვალე პერიოდია, შეიძლება რაღაც ინსაიტიც კონდეთ ამ პერიოდში. სიყვარულისთვისაც შეიძლება მოიცალონ ამ დროს, ოღონდ აი ახალ რაღაც წამოწყებებს მაინც და მაინც მოაყვებიან. გადავედით ლომის ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებზე. ლომებისთვის რა შეიძლება ითქვას, ძირითადი სირთულეების ციკლი ნამდვილად დამთავრდა წინა წელს. ნამდვილად და კიდევ კუდები იყო წლის დასაწყისში, მაგრამ უკვე დასრულებულია. ახლა ძირითადი ლომების აქტუალური საკითხები მოიცავს პატარა კრიზისებს, ოღონდ რა კუთხით. ნახეთ, უძრავი ქონება. შეიძლება რაღაც პარტნიორთან თანაცხოვრების დასაწყისი იყოს ეს. და გარკვეულწილად აი რემონტიც მაგალითად გარკვეულ კრიზისად იქცევა ხოლმე, ხო, რაღაც ხასიათში. და აი ესეთი შეიძლება რაღაც ახალ ადგილზე გადასვლას უკავშირდებოდეს თუნდაც ახალ ქვეყანაში, ხო? და ესეთი რაღაცების წინაშე შეიძლება იყოს მოკლედ ლომი. ხო, უძრავი ქონების საყიდლად მაინც და მაინც კარგი პერიოდი არა ესეც თქვათ, მაგრამ თუ უკვე ناقედია და გადასვლის პერიოდია, ნუ რა ვქნათ, ვარსკვლავებით ამას გვეუბნები ამ პრინციპში, კი.
ქალწული ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, ქალწულებისთვის აქტუალური ზონა კავშირდება ნაცნობობას, ოღონდ ეს ნაცნობობა შეიძლება რაღაც გარკვეული, არ არის გამორიცხული რაღაც თაღლითებით იყოს, გაჯერებული თაღლითური რაღაც მანიპულაციებით, ამიტომ ვთხოვდი ყველა ქალწულს, რომ ფრთხილად იყვნენ საბუთებთან, რაღაც საქმიანობასთან დაკავშირებით და ახალ ნაცნობობასთანაც მეტნაკლებად ცოტა ისე დაიჭირონ თავი. თუმცა ამ რამდენიმე, ვთქვათ, ახალ ნაცნობობაში ერთი შეიძლება იყოს ისეთი, რომელიც მის ცხოვრებაში რაღაც მნიშვნელოვან ცვლილებებს შემოიტანს, ვთქვათ, თუნდაც საქმიანობაში. ანუ ყურადღებით უნდა დააკვირდნენ ადამიანები. აუცილებლად ხო აქ რაციოს ჩართვა და რაღაც გონებრივი რაღაც სიფხიზლის მომენტი აუცილებელია. გადავედით სასწორის ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებზე. სასწორებისთვის ესეთი აქტუალური პერიოდი არის ფინანსური ოპერაციების კუთხით და აქ ისევ და ისევ ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით ვთხოვდი, რომ თავი შეიკავონ ახალი რაღაც წამოწყებებისგან, თუმცა ზოგიერთმა შეიძლება ამ პერიოდში ლატარიაც მოიგოს, იმიტომ რომ აქვთ ეს ტენდენცია არის ზოგადად. ან რაღაც მემკვიდრეობასთან დაკავშირებული საკითხები შეიძლება იყოს აქტუალური. ან ის საკითხები, რომელსაც მაგალითად დიდხანს ელოდნენ ხელფასის მომატება იქნება თუ რაღაც სხვა, აი ეხლა შეიძლება დაგურგვინდეს. ოღონდ რაღაც ირთულების ფასად, ხო? უნდა ჩამოვყალიბდეთ რეალურად ფასეულობებში, იმიტომ რომ ეს ღერძი ზუსტად ამას მოიცავს, კრიზისებს და ფასეულობებს და აქ უნდა მოხდეს გარდაქმნა. გადავედით მორიელის, იმიტომ რომ ეპიცენტრში მორიელი ყავს, კი მორიელშია სწორედ ეს დაბნელება. და მორიელი ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებს პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს არის მისტიკოსი, ეს არის მებრძოლი. თუმცა აი ეს პერიოდი მოითხოვს მისგან მაქსიმალური, კი, რა თქმა უნდა, მაქსიმალური პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღებას და მაქსიმალურად უნდა გადახედოს თავის ცხოვრებას და გადაწყვიტოს რა უნდა დატოვოს და რისგან უნდა წამოვიდეს უკვე, რას უნდა გაანებოს თავი. რაც ჩამოშლილია, ის უკვე უკან უნდა მოიტოვოს. ეს არის გადამწყვეტი ერთგვარი პერიოდი. კი, აუცილებლად და მორიელს ეს რა თქმა უნდა შეუძლია. გადავედით შემდეგ. წამოწყებები შეიძლება იყოს ნებისმიერი კუთხით, როგორც იმიჯის კუთხით, ასევე პირადი პარტნიორული თემის კუთხით. ეს ძალიან მრავალფეროვანი თემა არის მორიელისთვის, უბრალოდ საკვანძო ეს არის. გადავედით მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებზე, რომლებიც აუცილებლად მათ უბრალოდ არეპატიებათ, რომ არიყვნენ ოპტიმისტები. მშვილდოსანი და სხვა ცეცხლის სტიქეები არიან ერთგვარი იმპულსი იმ ცეცხლისა და იმ ენერგიისა, რომელიც მეორე უკვე სხვა სტიქეებმა უნდა გაავრცელონ, ხო? ამიტომ მშვილდოსნებს მინდა ვთხოვო, რომ აი ეს ცოტა დაბადების წინა პერიოდს ვეძახით ხოლმე, როგორც წესი, აი რაღაც მსგავს გადიან, ცოტა რაღაც იზოლაციური მომენტები შეიძლება ქონდეთ, საკუთარ თავში ჩაკეტილობა, გაუცხოვების მომენტი. აი რაღაც მსგავსი თემებისგან მიიღონ მაქსიმალური სიკეთე და ფიქრდნენ იგივენაირად, აი გარკვეულწილად მორიელის თემებია აქაც, რომ აი ფსიქოლოგიურად დაფიქრდნენ იმაზე, რატო ხდება ცხოვრებაში, რისთვის ხდება, რა უნდა გადაიტანონ უკვე შემდეგ ეტაპზე და რა დატოვონ. აი ეს არის აუცილებლად, ხო, იმიტომ გავამახვილა ყურადღება ზუსტად. აქტუალური შეიძლება იყოს ასევე ემიგრაციის თემა მათ შემთხვევაში. გადავედით ხისრქის ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებზე. ნუ ხისრქები ზოგადად კონსერვატორები და ისეთი ტიპები არიან, თუმცა მიუხედავად ამისა შეიძლება აქტუალური თემა შეეხოს სოციალურ საკითხებს, რაღაც მათთვის შეიძლება მნიშვნელოვანი საქმიანობა, მათთვის შეიძლება მნიშვნელოვანი ადამიანები გამოჩდნენ ამ პერიოდში. ზოგადად ამ პერიოდიდან გამომდინარე კრიზისული ფონი აუცილებლად იქნება, თუმცა ეს თუ სწორად გეს აიღებენ, შინ შეიძლება ძალიან კარგად დააგურგვინონ თავისი კარგახნის ესეთი ოცნებები, რომელსაც თითქოს დასასრული არ უჩანდა. თუმცა ხისქებს არ უკვირთ სწორი, არ უჭირთ სწორი გეზის აღება, ძალიან რაციონალურები არიან და სწორი გეზის აღება არ უჭირთ, თუმცა გადახვევაც ნაკლებად ადაპტურები არიან, იმიტომ რომ მიწისტიქის წარმომადგენელია და უჭირს ცოტა ლავირება და აი ეს ახლა უკვე მოითხოვს ეს პერიოდით მათგან ცოტა სხვანაირ გადაწყობას. გადავედით ჩორაშვება ამ დროს. მერწყულის ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებზე. კი ბატონო, მერწყულები ისევე როგორც ლომები უკან მოიწ ეს გარკვეული სირთულეები და ეხლა პერიოდი აქვს უფრო ფორმების მიღების სამყაროსეულად. ნახეთ, ფორმა შეიძლება იყოს სტატუსი, ფორმა შეიძლება იყოს რაღაც პროდუქტი, სახლი მაგალითად, სახლის გაფორმება, ფორმა შეიძლება იყოს სტატუსი, ქორწინება ვიღაცისთვის. კი, აუცილებლად, აუცილებლად ტრანსფორმაციათან ხო ამას მოიცავს ზუსტად, ხო? ამიტომ რაღაც შეიძლება იყოს საბუთებთან დაკავშირებით, რაღაც ფორმალობასთან დაკავშირებული საკითხები. არ არის გამორიცხული აქ იყოს ასევე მემკვიდრეობასთან დაკავშირებული საკითხები, რაღაცა მნიშვნელოვანი დავები შეიძლება ზუსტად
ზუსტად ფორმა, ანუ საბოლოო გადაწყვეტილება ეხლა მიიღოს, ვიღაცა შეიძლება სასამართლო პროცესებზე კონდეს ასე რაღაც საქმე. კი. და დაგურგვინდება სწორად ახლა, ხო? გარკვეული სირთულების მიუხედავად. Და დაგვრჩა თევზების ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენელი. თევზებისთვის პერიოდი არის, რა თქმა უნდა, ასევე ტრანსფორმაციული, თუმცა მათი მსოფლმხედველობა და ფილოსოფია შეიძლება საკმაოდ შეიცვალოს. აი, გარდაქმნები შეიძლება ძალიან ისედაც მოხდეს მათ ცხოვრებაში, თვითონ როარ ჩაერიონ თავისი, ასე ვთქვათ, ნების გარეშე და დიდწილად, აი, რა რთული სიტუაციაც არ უნდა იყოს, თევზებს მაინც მიმართავდი, მიიღეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რაღაცა კარგი ხდება, ნამდვილად. და სხვა მხრივ შეიძლება უცხოეთთან დაკავშირებული მოგზაურობა იყოს მაგალითად თემა, რასაც ასევე ყველა ზოდიაქოს ნიშანს და ყველას ურჩევდი, მაინც და მაინც 5-ში, ნუ 4-5-6 რიცხვები თავი შევიკავოთ ძირითადად მგზაურობებისგან. დავეწიოთ სახლებში. აუცილებლად. იმიტომ რომ ამ დროს რაღაცები თუნდაც, რაღაც ჯანმრთელობის საკითხებიც მწვავდება, აგრესიულია ფონი, შეიძლება ისეთ რაღაცაზე ვიჩხუბოთ, მანამდე რაზეც საერთოდ არ ქონდა წარმოდგენა. და კიდევ ერთი საინტერესო ნიუანსი. 2021-22 წლების პერიოდში, ნოემბერი, აი წლის ბოლოსკენ, თუ რამე ჩანასახები გქონდა ისეთი, რაც ფაქტიურად რასფეროში შედეგები ვერ მივიღეთ, აი ეხლა არის ზუსტად ის პერიოდი, რაც შეიძლება უკვე დაიხუროს, ანუ რაღაცა წერტილი დაესვას. ამასაც გადახედეს თქვენ ცხოვრებას, რა ხდებოდა მაგდროს. ხო, და ძალიან საინტერესო და რაღაცა ძალიან ბევრი რაღაც აღმოვაჩინე, ისეთი რომელიც დაიწყო და უნდა დამთავრდეს წესით და რიგით, ლოგიკური ჯაჭვი ასე მეტყველებს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. ძალიან დიდი მადლობა. დღეს სახლიდან არაფერი არ უნდა გავცეთ, ესე ძველი ტრადიციები გვეუბნება ამას, იმიტომ რომ რაღაც არასასურველ ეფექტებს მოიტანს მერე. აუცილებლად დავანთოთ სანთელი და დანარჩენი უკვე გამოვემშვიდობოთ ყოველგვარ მანკიერებებს. ესე იყოს მაინც რეზი. ნუ გავიტანთ ახლა. არ უნდა გავიტანოთ, ხო, იმიტომ რომ სიღარიბე და გარკვეული რაღაც არასასურველი ეფექტები მოყვებოდა, როგორც ძველები გვეუბნებოდა. ესე იგი, ყველაზე მნიშვნელოვანია რომ სახლიდან დღეს არაფერი არ გავიტანოთ და ჯობია რომ საერთოდ არ გავიდეთ, ვიყოთ ამ სახლში დღეს წყნარად, მშვიდად, კვირა დღეა და გავისვენოთ და ხალხრავალი ადგილებისგანაც თავი უნდა შევიკავოთ დღეს თურმე.